მოგესალმებით მიკროფონის ერთგულო მაყურებლებო. ისევ დადგა ჩვენი შეხვედრის დრო და პატარა ჟურნალისტები ტრადიციულად ბევრი საინტერესო ამბით მოვედით თქვენთან. იმედი გვაქვს, რომ ჩვენთან ერთად დროს ამჯერად სასიამოვნოდ გაატარებთ. მიკროფონის ჟურნალისტები ბევრს რომობთ იმისათვის, რომ ჩვენი თითოეული გადაცემა ყველა თაობის მაყურებლისათვის საინტერესო იყოს. ჩვენ ვცდილობთ ბავშვებთან ერთად უფროსებით დავაინტერესოთ და სულ უფრო მეტი მაყურებელი ვყავდეთ. მიკროფონის ყველაზე პატარა ჟურნალისტებმა თათია გოშაძემ და ლენე კობიაშვილმაც საინტერესო თემაზე იმუშავეს. რამდენადაც ვიცი, მათ ბუნების ერთი პატარა ბინადრის შესახებ სურთ საუბარი. მე თქვენთან ერთად დიდი ყურადღებით მოვუსმენთ ჩემს პატარა კოლეგებს. მოგესალმებით ჩვენო ზუსტად ტელემაყურებლებო. ზამთარი და სიცივე ბევრ ცხოველს და ფრინველს აშინებს. ამიტომაც ფრინველები სულ ქვეყნებში მეფინავენ ცხოველები კი სუსტიანოებს ბუნაგებში და სოროებში ატარებენ. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ დღეს ერთი პატარა ციკლის შესახებ მოგყვეთ, რომელიც სივ ზამთარშიც კი არ მიდის სხვა ქვეყანაში. ის სიცივესაც და შიმშილსაც უძლებს მხოლოდ იმისათვის, რომ ჩვენთან ახლოს იყოს. ალბათ მივხვდით, რომ ჩვენ დღეს ბეღურების შესახებ ვაპირებთ ბეღურას სხეულის სიგრძე დაახლოებით 10 სანტიმეტრია. ის ბუდეს იკეთებს მიწაზე კლდის ნაპრალებში და ძველი შენობების ნანგრევებში. ბეღურები ძირითადად მცირე ზომის მწერებით, მცენარეთა თესლით, კენკრითა და მარცვლეულით იკვებებიან. ამით ისინი დიდ ზიანს აყენებენ ხორბლის, ფეტვის, ქერის, მზესუმზირის ნათესებს და ხილსაც კი. ზოგი ადამიანი ფიქრობს, რომ ბეღურა ზარმაცი ფრინველია და ამიტომაც ის ზამთარში თბილ ქვეყნებში არ მეფრინავს, მაგრამ შინამდვილეში მას ჟორმანდიზე ფრენა არ შეუძლია და რჩება იქ, სადაც ცხოვრობს. ის იმდენად პატარა და უმწეოა, რომ მუდმივად თავდასხმის მოლოდინშია, ამიტომაც თავდაცვის მიზნით ესეთი შეხვედრით საყვარელი ფრინველი ზოგჯერ სასტიკი მტაცებელია. ის ზოგჯერ სხვა ჩიტებსაც აწევს, საკვებსაც და ბუდეებსაც. მისთვის თავდასხმა თავდაცვაა. რას იკეთე მოაქვს ბეღურას ბოსტნისა და ნათესებისათვის? ალბათ ყველას დინახავთ ბოსტანში ლამაზი თეთრი პეპლები. ისინი მუდამ თავს დასტრიალებენ კომბოსტოს, მის ფოთლებზე დებენ კვერცხებს, საიდანაც პატარა მატლები იჩეკებიან და იწყებენ ფოთლების ჟამას. ბეღურები კი დილიდან საღამომდე დახვტიან და ფრთხიალებენ ბოსტანში, სინჯავენ ბოსტნეულის ღეროებს, ფოთლებს და ყვავილებს, ყვაყავენ პეპლების კვერცხებს, მატლებს და ჭიებს. ამით ისინი ძალიან ეხმარებიან ადამიანებს. ზამთარში ბეღურებს ძალიან სივათ, მაგრამ აქვთ იმ მალე გამზაფხულდება და ბუნება ისევ გატბება და ამიტომაც ითმენენ სიცივეს და შიმშილს. იმისათვის, რომ დავახმაროთ ამ პატარა ფრინველებს გამოზამთრებაში, ცოტაოდენი პურის ნამცეცები საკმარისია. ჩვენს მიერ მათთვის დაყრილი პურის ნამცეცები და სხვა მარცვლეული მათ სივ ზამთრის გადატანაში ძალიან დაეხმარება. Thank you.